გვეუნება ევროპა და დასავლეთი, რომ აი ამ კაცის გარშემო უნდა გაერთიანდეს საქართველო. Საკაშვილის გარშემო გაერთიანებული არის ქართველი ხალხი და ქართველი ერიკი არა. Საკაშვილის გარშემო გაერთიანებულია მისი მეძავეები. Საკაშვილის გარშემო გაერთიანდა მთელი ჰარამხანა, რომელიც ემსახურებოდა მას და ახლა ამიტომ უნდა იცოდეთ, რომ სააკაშვილის გარშემო მხოლოდ აი ეს ხალხი ერთიანდება. Amis garșim, omul a gaertiat de scartul de halhi. Cu un nebă da sau le tida, da, uite, e de la halhi, e gaertiat de bulia, amis garșim. Da, mi to merti la mei, ce de treuro. Saka șuri, da, strule bulia, da, taure bulia. Habe șuri, mă scoata șuri, stuaro meu, amaso, sohumis arhitectura turista. Iar mi se la, sohumis arhitectura tara, mare, da, mi se bordelis arhitectura ce ile, da, e nișto, se zada mi-a nimitoro, escați, garda imisaro. Მთელი თავის საპრეზიდენტო მართველობა თუ რამე იქნებოდა სიმღერები მისი საყვარლებისთვის იქნებოდა თუ რამე იქნებოდა ამ ქვეყანაში საჩუქრები მიდიოდა მისი საყვარლებისთვის მინისტრები ინიშნებოდა მისი საყვარლები პარლამენტში კონსტიტუციაში ჩვეულება შევიდა რომ მისი საყვარელი შესულიყო პარლამენტის დეპუტატად და მე მაინტერესებს ახლა ხუმრობის გარეშე ახლა ფაქტებს რომ არისო ჰარამხანა ეს ყველაფერი Vinski, Kali, 99% triale, da, parlament, ci, tauroba și cola sa acașulit, logi și o gaulili. Da, e ha, gueul nebia sa acașulit, si mas da obrundi to, martelobaso. Da, e ha, imat ki unda, te ha, da obrundi, am sa acașulit, martelobaso, am telesex, diuem, sam, misi, kalbaton, sectis, eures, mara. Kartul e ha, zarunda, da, mi to mazari, sada sa acașulit, suratia, sa acașulit, xeneba, ik, ratkma unda, kartul e ha, armidis, ის მარგინალი ჯგუფებიც კი არ მიდიან, იმიტომ რომ თავად ნაცებსაც აღარ უნდა წააკაშვილი. იმიტომ რომ იმ ნაცებიდანაც 80% დაჭერილი ყავს საათაშორის ციხეში. ბევრი არის მათგანი, რომელიც ზოგი იცემა, ზოგი ტერორი მოუწყო, ზოგს ქონება წაართვა და რა ვიცი მე, ზოგს სოლი წაართვა კიდე და ესეც კარგად ვიცით, არაერთხელ თქმულა ამის შესახებ და არ ვიცი, აი რა და დასავლეთ რა უნდა რატო გვაერთიანებს ჩვენ ამ მარგინალებთან და მარგინალ უძალასთან არ ვიცი